ბიზინა რუსის თაობაზე არის შესახებ არის ჩემი ვიდეო ბლოგი. ჩემი ვიდეო მორიგი ბლოგი. ოღონდ ახლა მე ჩემს ვიდეო ბლოგს არ დავიწყებ, გულა ხდილად გეტყვით. გორში რო გამოვიდა იმ სიტყვის ანალიზით, თუმცა მომიწევს რამდენიმე წუთში ამ თემაზე საუბარი, მაგრამ ჯერ სხვა ამბავს გიამბობთ. და ეს ამბავი ეხება, მეხება უშუალოდ მე. პერსონალურად მე და მე გიამბობთ ამბავს, რომელიც 12 წლის წინ შემემთხვა და გადამხდა, ზუსტად 12 წლის წინ 2012 წელს. მიზესთა გამო ეს არიცის ჩემი სამეგობროს, ჩემი საახლობლოს 99%-მა. რასაც ახლა გიამბობთ, ну, ცალხელზე ჩამოსათვლელია იმ ადამიანთა რაოდენობა, ვინც ეს ამბავი, ეს ისტორია იცის. მოკლედ, მიზესთა გამო 2011-12 წლებში, 2011 წლის ნოემბერში და 2012 წლის ივლისში, ივლის აგვისტოში, მე სამჯერ მქონდა შეხვედრა ბატონ ივანიშვილთან. რატომ იყო ეს, როგორ იყო და ასე შემდეგ, ამას ახლა ამ კონტექსტში არ აქვს მნიშვნელობა, თუმცა შეიძლება დადგეს ის დრო, როდესაც ამასაც გიამბობთ და ყველა დეტალს ჩავუღრმავდები. მე არ მიმაჩნდა 12 წლის განმავლობაში, რომ ეს შეხვედრები, განსაკუთრებით მესამე შეხვედრა, ბოლო შეხვედრა, მე უნდა გამომემზეურებინა, ახლაც თავს ვიკავებ მაქსიმალურად და შეძლებს დავარათ. მე გიამბობთ მეორე შეხვედრის თაობაზე. მეორე შეხვედრა, ანუ ივლისისა 2012 წელს, და ეს არის 31 ივლისი, და რატომ მახსოვს 31 ივლისი როა ესე ზუსტად 12 წლის წინანდელი ამბავი, მახსოვს იმიტომ, რომ 31 ივლისი არის ჩემი უფროსი შვილის დაბადების დღე. 2012 წლის 1 აგვისტოს კიდე 31 ივლისს, 1 აგვისტოს კიდე სხვა რამე მოხდება. 31 ივლისს ჩვენი შეხვედრა გამართა ბიზნეს ცენტრში. ჩევენი შეხვედრა იყო ერთგვარი გაგრძელება დიდი შეხვედრისა, რომელსაც ეწრებოდა, არ ვიცი, დაახლოებით 50 სული, 50 პირი. მომავალი პარლამენტის მომავალი წევრები, მთავრობის მომავალი წევრები, მისი პიარშიკები, მომხრეები, მხარდამჭერები, რა ვიცი, თანამდებობის მომავალი პირები, ან რა ვიცი, დღემდე რო რჩებიან ივანიშვილის მხარდამჭერებად. ის შეხვედრა როგორც ჩატარდა, ისე ჩატარდა, მძიმე შეხვედრა იყო, გულა ხდილად გეტყვით. ოღონდ ამ ყველაფერს რომ ამბობ, კი არ ვჭორაობ, მაინც და მაინც აგი გითხარით კიდეც, რომ 12 წელი ხმას არ ვიღებ. მაგრამ აი გორში გამოსვლამ ერთგვარად დამავალდებულა, საკუთარი თავის წინაშე დამავალდებულა, ესე ვიტყვი, რომ იმ შეხვედრაზე მესაუბრა, ის შეხვედრა ჩემი და ივანიშვილისა, მეორე რიგით გამეხსენებინა. მოკლედ, 31 ივლისია, აგვისტო დგება, ის დიდი შეხვედრა დამთავრდა, მოთავდა როგორც იქნა, და მე და ბატონ ივანიშვილი და კიდევ ერთი პოლიტიკური პერსონა, უკვე შემდგომ მაგალითად თანამდებობის პირი, რომელსაც არ დავასახელებ, გადავსხედით დიდ მაგიდასთან ივანიშვილის ჩვენს წინ, და მე ამ პოლიტიკურ პერსონას კი არ ვასახელებ, მაგრამ ჩვენ ვსივართ მაგიდის აკეთა კიდეში, კი არა აკეთა, ჰორიზონტალზე. დაახლოებით 15 წუთიანია ეს შეხვედრა. ბატონი ივანიშვილი აღელვებულია საკმაოდ წინა შეხვედრის, აი 60-კაციანი, 50-კაციანი შეხვედრის გამო. რაღაც სხვადასხვა საკითხები განვიხილეთ. წინა საარჩევნო პერიოდია, 1 ოქტომბერს მოიხსენებათ არჩევნებია. აგეგმილი, რომელიც ჩატარდება და რომელსაც გამოიმარჯვეს ბიზნეს ივანიშვილის კოალიცია ქართული ოცნება, მაგრამ ხანდახან ხო არ ვიცით ხო ეს ყველა. და გადავიდა საუბარი, მახსენდება ცოტა მეცინება, მაგრამ სასაცილო არაფერი არ არის ამაში. გადავიდა საუბარი 2008 წლის აგვისტოს ომზე. და სიტყვა მოიტანა, ესე უნდა ვთქვა, და ივანიშვილი, ჩვენ შორის მანძილი არის დაახლოებით დიდი მაგიდა, მეტრა ნახევარი, მეტრა და 60 არის ჰორიზონტალზე. ივანიშვილი ესე მიტრიალდება და მისთვის მახასიათებელი არა კილოკავით, არამედ ტონით არ გავბაძავ. ამაზე რო არ გაექცეს ვინმე ყურადღება, მეკითხება ასე, ოკუპაცია იყო. ზია ძალიან ძნელია სიმართლე გითხრათ, ამგვარ იოლად საპასუხო კითხვა ხო არის, ცხადია. მაგრამ აი ესე უსებს აქვს ნასტაიაწელნა, აი და ჩაბდა და ბეჯითებითი კითხვა,
რომ არის ხოლმე ხო, ნუ ცხადია უნდა უპასუხო რომ ოკუპაცია იყო და ნუ მეც ბუნებრივია რომ უპასუხე რომ ოკუპაცია იყო ცხადია 2008 წლის აგვისტოს ამბები მეთქი რუსეთი მორიგჯერზე შემოიჭრა მეთქი გადავედით სხვა თემაზე დაახლოებით 30 მუხეშეთყვსი ცხადია ახლა ესე ზუსტად არ გახსოვს ადამიანს ხო 30 წამში ივანიშვილი მომიტრიალდა და მეკითხება ოკუპაცია იყო 2008 წელს არ დაგიმალავთ აი ესე ყოველ 30 წამში ერთხელ სულ მინიმუმ რაც მართლა მახსოვს ხუთჯერ თუ ექვსჯერ აი ამგვარი დაბეჯითებითი ტონით მომიბრუნდა ის ამ კითხვით მე мама არა ყავს სოციალეობა მამაჩემი გარდაიცვალა 2000 წელს სწორედ აგვისტოს დღეებში 16 აგვისტოს შესაბამისად 12 წელია გასული იმ ხანად მამაჩემის გარდაცვალებიდან ახლა უკვე 24 და არსებობს რაღაც ისეთი ხაზები რომლებსაც ვერ დაარღვევ ხო ვიღაცამ რომ მკითხოს მე ბარსელონა ჯობია თუ რეალიო ხო მე ბარსელონას კომაგი ვარ მაგრამ ნუ ხა თუ ივანიშვილს მაინც და მაინც ნუ რო ვაუ თქვა რომ აი რეალია ნუ ჟანდაბას იყოს რეალი ხო ახლა ურთიერთობა არ უნდა გადაძაბო ხა იმის გამო რომ რეალი ივანიშვილს მიაჩნია უკეთეს გუნდად ან არ ვიცი რომელიმე კერძი უკეთეს კერძად ან რომელიმე სიმღერა უკეთეს სიმღერად ხო ან რომელიმე მხატვარი უკეთეს მხატვრად მკითხოს ხა რომ აი ავიცი ვან გოგი გირჩევნია თუ გოგენიო მე ვან გოგი მირჩევნია მაგრამ თუ ხა ესე დაბეჯითები ჩაგაჯინდება რომ ვან გოგი გოგენჯობია ვან გოგი ჯობია რაღაც ის კითხავს ნუ ეთქვი რომ ჯანდაბაც ეთუბია ეს გოგენი ხო საბოლოო ჯამში რა მნიშვნელობა აქვს მაგრამ არსებობს ისეთი ხაზი რომ ვერკვეთ მეხუთეჯერ თუ მეექვსეჯერ რომ მკითხა აი მამაჩემი ვახსენე და მე ვუთხარი ასე უპასუხი ასე რომ ამა მეთქი არ აღყავს მეთქი ბატონ მიზინა ცოცხალი ამაჩემს ვიცავა მეთქი ოკუპაცია იყო რუსეთმა მოაწყო ეს ოკუპაცია მეთქი მალავ ხო გეუნებით ეს 12 წელია მალავ კი არ ამხელ ამ ისტორიას ამამბავს ხო ეხლა სიტყვა მოიტანა კონტექსტის ნაწილია ეს ყველაფერი და გორსში მის გამოსვლას მიუბრუნდება გასაგებია 15 წელი არ ვიცი ნუ 7 ჯერ თქვა ეს გასაგებიაო ხო მისთვის მახასიათებელი ტონით აქცენტირებით მახვილებით 15-20 წუთში დაახლოებით არც კი ხო 15 წუთში ეს შეხვედრა დამთავრდა გულახდილად გეტყვით ერთობ დამძიმებული გამოვედი ეს სიმძიმე 12 წელია მომყვება მეთქი ამახლა თქვამია მაგრამ იმ მომენტში ძალიან ემოციურად ვიყავი ხა თუ იცოდე წინასწარ ან გულადი კაცი უნდა იყო რომ ცოდნოდა მე რომ ივანიშვილი უკვე შემდგომ წლებში დაატრიალებდა იმას რაც დაატრიალა ჩვენს თავს გულადი კაცი უნდა იყო მართლა და აი პირველივე საგანი რომელიც მოგხვდება ხელში ამ კითხვის გამო იმის გამო რომ საიდკენას მიგატრევს სინდიკატობისკენ მის კომანდაში მოხვედრისაკენ ნიგატრებს ხო უნდა აფეთო პირველივე ძიმე საგანი ნუ ამას ხა მილიონიდან ალბათ 999 კაცი ვერ მოახერხებს და არიზამს მეც არა ვარ ქნელი მეთქი ესე უნდა თქვა ახლა მაგრამ მართლა უნდა აფეთო ამგვარი კითხვისას დიახ ის მიმათრევდა იმ პასუხისაკენ რომელიც მას აწყობდა მას უნდოდა თითქოს მე და მე რო გავაანალიზე უნდოდა რომ მე თქვა რომ არა ეს ოკუპაცია არისო რომ მე გადასულიყო თქვა იმაზე რომ სააკაშვილის ბრალი იყო ეს ყველაფერი სააკაშვილის ზედავატირე სააკაშვილმა დააშავა 2008 წელს და ასე შემდეგ ალბათ ასეც იქცევიან მისი მომხრეები ახლა უკლებლი ყველანი ახლები თუ ძველები უფრო ახლები თუ უფრო ძველები ხო ისინი ვერაფერს ვერ პასუხობენ ივანიშვილს ამ და ამგვარ კითხვებზე. დიახ, ოკუპაცია იყო, როცა ეკითხება, არ ვიცი, ნებისმიერს, არ დავასახელებ გვარებს, ხადია. ხო, ისინი ალბათ ესე დაბეჯითებით არ პასუხობენ, რომ ოკუპაცია იყო და გადააქვთ თავადვე საუბარი, რომ ოკუპაცია არისო ან სააკაშვილის ბრალი იყო თუ არის. ყველაფერი და ამით ის ხარობს, იმიტომ რომ შემოიტყუა, შემოიყვანა თავის საზრუნო კატეგორიის საზრუნო სივრცეებში ესა თუ ის პირი აი ვინც აუხდა წლების განმავლობაში ცუდი თუ კარგი მაღალი თუ დაბალი ჭკვიანი თუ უჭკუო ხო ის უკვე აღარ არის მისი კომანდის მისი სინდიკატის მისი ბანდის ესე ვილაპარაკოთ ბიზინა რუსის ბანდის წევრი არევასება რა არ მოსწონს ხო რატო თქვი ხა ეს კი ეს ამბავი გიამბეთ და უკვე მეორე დღეს ანუ 1 აგვისტოს და რატო მახსოვს 1 აგვისტო იმიტომ რომ ზუსტ
თითქმის ჩემი შვილის დაბადების დღეს მოხდა ეს ყველაფერი და 1 აგვისტო კიდე დაბადებით, იმიტომ მახსოვს რომ ჯერ ერთი მეორე დღე იყო მართლა და მეორე დღეს დედაჩემის დაბადების დღე. მეორე დღეს ჩვენ შორის, შემსა და ივანიშვილს შორის კიდე უფრო სერიოზული ინციდენტი მოხდა, ნამდვილი ინციდენტი მოხდა. მე ამ ინციდენტს, იმ ინციდენტის თაობაზე არაფერს არ მოყვები. არ ვიცი დაახლოებით 3 ათეულ მაგაცმა 4-მა შესაძლოა იცის ოჯახის წევრები მათ შორის ჩემმა. იციან იმ ინციდენტის თაობაზე, ბევრობა არ იცის. მე თქვენის ვალდებულება სულაც არა მაქვს, მაგრამ არ მინდა რომ გამომივიდეს რაღაც ეს ჭორაობა, რაღაცა ეს სიტყვა, რაღაცა საუბარი. ოდესმე შესაძლოა დავწერო, შესაძლოა თქვა, შესაძლოა არც დავწერო და არც თქვა. 2012 წლის 1 აგვისტოს ინციდენტის თაობაზე მძიმე ინციდენტი იყო, რომელსაც ესწრებოდა, ნუ იცის 30-მა კაცმა, ჩემგან 30-მა 40-მა, მაგრამ ერთი 40-50 კაცი, მომავალი პოლიტიკოსები, გარა პარლამენტის წევრები, მინისტრები და ასე შემდეგ, ვინც ოცნების პარლამენტში მოხვდა 12-დან ვიდრე 16-მდე და აღმასრულებელ ხელისუფლებაში, მათგან მნიშვნელოვანი ნაწილმა იცის კიდეც, ნუ ბევრი ფიგურანტი ყავს იმ კონკრეტულ 1 აგვისტოს ინციდენტს. არ ყვები, არ ვაძლევ საკუთარ თავს უფლებას, აგი გითხარით კიდეც, რომ თუ დრო მოვა, თუ საჭიროდ ჩავთვლი, ან დავწერ, ან ვიტყვი, ან რა ვიცი, ან უყვები და ასე შემდეგ. 11 ივლისის ამბავი კი გიამბეთ, ოკუპაცია იყო, ესე დაბეჭდებით მეკითხებოდა, დიახ ოკუპაცია იყო, ბატონო ივანიშვილო, ახლა გეუბნებით, მაშინაც გითხარით, ოკუპაცია იყო და თქვენ ხართ რუსი, თუნდაც იმის გამო, რომ ამგვარ კითხვებს სამთ. ეხლა ეს ყველაფერი მე გამახსენდა და ეს ყველაფერი მე გიამბეთ იმის გამო, რაც უფრო მნიშვნელოვანია, ვიდრე ჩემი ერთი ცალკეული შემთხვევა, რომელიც გადამხდა ივანიშვილთან 2012 წლის ივლისის მიწურულს. ჩემი სამი შეხვედრიდან სამჯერ თუ ოთხჯერ შევხვდი, შეიძლება მეშნება ოთხჯერ შევხვდი ალბათ უფრო 2011-12 წლებში. იმასთან შედარებით, რასაც ახლა გიამბობთ, გაცილებით მნიშვნელოვანია, მხოლოდ ის გამახსენდა დღევანდელი ამბების გამო. ივანიშვილმა თქვა გორში გამოსვლისას, რომ ქართველებს ბოდიში გვაქვს თურმე მოსახდელი ოსებისთვის. პირველ რიგში ოსე, სამხრეთ ოსეთელი ოსები არ არის კონფლიქტის მხარე. ეს არის სეპარატისტული რეჟიმი. არ არის იგი მოქალაქეები, არამედ სეპარატისტული რეჟიმი, რომელსაც იყენებდა ისე როგორც აფხაზეთის სეპარატისტულ რეჟიმს რუსეთი ჩვენს წინააღმდეგ, ჩვენი სახელმწიფოს წინააღმდეგ 90-იანი წლებიდან. რა მნიშვნელობა აქვს, ვინ იქნება ხელმძღვანელი, კოკოიტი თუ გაგლოები თუ ნებისმიერი სხვა გვარი წარმომადგენელი? არავითარ მნიშვნელობა არ აქვს. ბოდიში ქართველებს არც სამხრეთ ოსეთელი ოსებისთვის არ აქვს მოსახდელი, რაც საკვირველია, და ვინც ამას ამტკიცებს, ის ამტკიცებს ამის, ამას აწვება, ის საკვირველია, იზიარებს და მიხვება ფსბ-ს ინსტრუქციას. ფსბ-ში სწორედ ეს უნდათ, რომ საქართველოს მოუხადოს ბოდიში ოსეთს, სამხრეთ ოსეთს ან აფხაზეთს, ამას დაეყრდნოს თვითონ საქართველოს ტერიტორიული მთლიანობა, აღოთ ამ შემთხვევაში მით უმეტეს არ აღდგება საქართველოს ტერიტორიული მთლიანობა, ეს ბოდიში მიიღონ აფხაზებმა თუ ოსებმა და მერე უკვე კონფედერაციაზე გავიდეთ. ქართველებს ბოდიში არ აქვს მოსახლეები. ქართველები იბრძოდნენ საქართველოს დამოუკიდებლობისა და თავისუფლებისა და ტერიტორიული მთლიანობისათვის, როგორც 90-იან წლებში, ისე 2008 წელს რუსეთის წინააღმდეგ, ეს ხაზგასმით მინდა ვთქვა. ეს არ არის არანაირი ეთნიკური კონფლიქტი, მიუხედავად იმისა, რომ ეთნიკური შემადგენელი არის სიდედით, მაგრამ მაინც ეს არის სახელმწიფოთა შორისი კონფლიქტი, ქართულ-რუსული კონფლიქტი, და ბიზინა ივანიშვილი საერთოდ ხსნის ამ კონცეფციას დღის წესრიგიდან და დაჰყავს ისევ ქართულ-რუსულ თუ ქართულ-აფხაზურ კონფლიქტამდე, რაც არის რუსეთის ფსბ-ს ინსტრუქციის შესაბამისი ქმედება. ეს რომ ვიცოდეთ. გარდა ამისა, საშიშია ეს ყველაფერი, რომ ვიცოდეთ მაინც, იმიტომ რომ თუ ქართველებმა, თუ ივანიშვილი შერჩა ხელისუფლებაში და საქართველოს მომავალმა ხელისუფლებამ 2024 წლის 26 ოქტომბრიდან რომ იქნება იმ ხელისუფლებამ და ოცნებამ, ანუ თუ შერჩა ხელისუფლებას ორი ოცნება, თუ ეს ხაზი გააგრძელა და ბოდიში მოიხადა და მიაწვა იმას, რომ ჩვენ ძინარე ცხინვალი დავბომბეთ და ეთნიკური წმენდა ჩაუტარეთ ოსებს, რაც საკეთებს რუსეთი, რაც კარნახობს რუსეთი ივანიშვილი რუსის ხელისუფლებას, ამ შემთხვევაში ჩვენ ავტომატურად უარყოფთ იმას, რომ ეთნიკური წმენდა ჩატარდა ქართველების წინააღმდეგ. მეორე, ჩვენ ავტომატურად უარყოფთ იმას, რომ ოკუპაციის შესახებ კანონი არსებობს, ანუ ოკუპირებულია ჩვენი ქვეყნის ტერიტორიები. უარყოფთ იმას, რომ ჩვენ გვაქვს რუსეთს როგორც ეფექტური კონტროლის განმახორციელებელს აფხაზეთსა და ცხინვალის რეგიონში აქვს ვალდებულება
რომ მოახდინოს ქონების რეპარაცია და ფინანსური გადასახადები დევნილების მიმართულები დევნილებს გადაუხადოს კომპენსაციები. უარყოფთ იმას, რომ ქონება ჰქონდათ ჩვენს დევნილებს ცხინვალის რეგიონსა და აფხაზეთში. უარყოფთ თუ უარყოფთ ხოლმე ხო პირველი. უარყოფთ იმას, რომ მათ აქვთ ქონება, რომელიც წაართვეს და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. რაც მთავარია, ეს არ არის კიდე, რაც თქვი, ეს ხო კატასტროფაა, მაგრამ კატასტროფა იქნება ჩვენი ქვეყნისთვის, მაგრამ კიდე უფრო უარეს. კოსოვოს დამოუკიდებლობა დაეყრდნოს სწორედ იმას, ახლის არის კომისია მუშაობდა, დაეყრდნოს სწორედ იმას, რომ კოსოვოს დამოუკიდებლობა მისცეს იმიტომ, რომ ეთნიკური წმენდა ჩატარდა კოსოველების წინააღმდეგ სერბების მიერ. ეს რომ ვიცოდეთ მაინც. თუ საქართველოს მომავალი ხელისუფლება 26 ოქტომბრიდან არსებულ ხელისუფლებას ერქვება ქართული ოცნება და ქართული ოცნება გააგრძელებს ამ პოლიტიკას, ამის შედეგად ჩვენ გამოგვეცლება სამართლებრივი საფუძველი, ვამტკიცოთ, რომ არაღიარების პოლიტიკა არის შესანარჩუნებელი. და ევროპული ქვეყნების შედარებით გვიან, მაგრამ ლათინოამერიკული ქვეყნების შედარებით ადრე, კასკადურად დაიწყებენ კოსოვოს მსგავსად დამოუკიდებლობის ცხინვალის რეგიონის და აფხაზეთის დამოუკიდებლობის აღიარებას. ეს რომ ვიცოდეთ. ეს იქნება კატასტროფა ქართული სახელმწიფოსთვის და კატასტროფა იქნება რა ქართული სახელმწიფოსთვის. შესაბამისად, ჩვენ ტერიტორიული მთლიანობა დაიღრევა უკვე საბოლოოდ და სამართლებრივად, ესე ვიტყვი. დიახ, კოსოვო დამოუკიდებელი გახდა სწორედ იმიტომ, რომ დამტკიცდა საერთაშორისო სამართლის მიხედვით, რომ კოსოვოს დამოუკიდებლობა, ამოუკიდებლობის უფლება აქვს იმიტომ, რომ მის წინააღმდეგ ჩატარდა ეთნიკური წმენდა. ეს რომ ვიცოდეთ მაინც. აი ეხლა ამის მომავალში, ამის მტკიცების, საქართველოს ტერიტორიული მთლიანობის შენარჩუნების, ვალდებულების მტკიცების არგუმენტი ჩვენ არ გვექნება დასავლეთთან. და დასავლეთი იტყვის, რომ თუ თქვენვე აღიარებთ, რომ ეთნიკური წმენდა ჩაატარა ოსების წინააღმდეგ და აფხაზების წინააღმდეგ, თუ თქვენვე იხდით ბოდიშს, და ივანიშვილი აპირებს ბოდიშს მოხდეს, აკირაგვიანონცა კიდეც, ამ შემთხვევაში ჩემგან რაღა გინდათ. ივანიშვილი ამას, ნუ ამ თეორიის მიხედვით ასაკვირველია, რუსეთი კარნახობს და რუსეთის კარნახის მიხედვით ქმედებს მოქმედებს, მაგრამ ესეც რომ არ იყოს და რუსეთის კარნახი რომ არაფერ შუაში არ იყოს და მის ტვინში მომწიფებული თუ მოაზრებული იყოს ეს კონცეფცია, ეს მიდგომები, ეს კიდე მეორე კატასტროფა ვუია, ესე ვიტყვი, იმიტომ რომ მის საკუთარ ბოდვებში, ზმანებებში, წარმოდგენებში და არასწორ ქმედებებსა და არასწორ ნარატივებში აცხოვრებს ამ ქვეყანას. აი ამის თქმა მინდოდა. პირველი ისტორია დიამბეთ, ოკუპაცია იყო, ოკუპაცია იყო, ესე ჩამაჯინდა, ხო, ივანიშვილი? დიახ, ოკუპაცია იყო, ბატონო ივანიშვილო. და მე გითხარით, საუბრის დასაწყისში თუ არ ვწდები, ესე ვთქვი უფრო ზუსტი რომ ვიყო, რომ მე სულ ივანიშვილს სამჯერ თუ ოთხჯერ შევხვდი. მეთქი, პირველი შეხვედრა 1 აგვისტოს 2012 წლისა გამართა, მეთქი პირველი კი არა, ბოლო შეხვედრა. და შეგნებულად არ მითქვამს, არ მიხსენებია, რომ ეს იყო უკანასკნელი შეხვედრა. რატომ? იმიტომ რომ ეხლა ცოტა ხმამაღლა გამომივა, მაგრამ მაინც. იმის გამო, რომ რაც ჩვენ ჩაიდინეთ ქართული სახელმწიფოს წინაშე. იმის გამო, რაც თქვენ გააკეთეთ, რაც თქვენ გაუკეთეთ ამ ქვეყანას, როგორ დაანგრიეთ ეს ქვეყანა უკვე და როგორ აპირებთ ამ ქვეყნის დანგრევას სამომავლოდ. მე მუქარაკი არ არის აი და მაინც, არამედ სურვილი მაქვს, ესე ვიტყვი, რომ კიდევ ერთხელ შევხვდეთ ჩვენ ცხოვრების განმავლობაში, ერთხელ მაინც კი არა, ერთხელ მართლა უკანასკნელად შევხვდეთ. და მე იმ შეხვედრისას, ხო, თუ ეს მოხდა, მე უნდა მოვიკრიბო ძალა და დიდი ძალა არ უნდა ამას, არამედ და უნდა ამის შედეგად უნდა გავაკეთო შემდეგი რამე, რომ უნდა მოკიდოთ აი ესე პირდაპირ ყურში ხელი და გამოგათრიოთ და გითავაზოთ კეფაში. ხოლო ცოტა მძიმე ჭღერს, ეხლა თქვენი ტროლები ხო დამესევია, თქვენი ვიღაც ორკები შეიძლება მომივარდნენ სახლში, მოვარდნენ, არ არის პრობლემა. ხო, სახლში თუ სადაც ვარ, რა მნიშვნელობა. ხო, დიახ, თქვენ ამის ღირსი ხართ, ამას ვერ გავაკეთებ მე, გააკეთებს სხვა, ვერ გააკეთებს სხვა და გააკეთებს ისტორია. ისტორია თქვენ მოგკიდებთ ხელში, ხელს ყურში, გამოგათრევთ და მიგიჩენთ სათანადო
ადგილს. 10 წამი დარჩა 20 წუთამდე. ეს იყო ჩემი ვიდეო ბლოგი. გავიხსენე ერთი ამბავი და ვისაუბრე მომავალზე. მადლობა.